არასამთავრობო ორგანიზაცია სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრის პროექტის ერთად გენდერული თანასწორობისათვის ფარგლებში ბორჯომის გენდერულმა კლუბმა ნომერ მესამე საჯარო სკოლის მოსწავლეებთან საინფორმაციო შეხვედრა გამართა. გენდერული კლუბის წევრებმა ანიკიკნაძემ და ანასტასია აბაკელიამ მოსწავლეებს კლუბის საქმიანობა გააცნეს და გენდერულ სტერეოტიპებზე ესაუბრნენ. ეს იყო უკვე რიგით მეორე შეხვედრა წინა ქონდა პირველ სკოლასთან. საკმაოდ კარგად წარიმართა პრეზენტაცია. იმედი მაქვს, რომ ჩვენი რჩევები ჩვენ რჩევებს გაითვალისწინებენ მომავალში ეს ბავშვები და გენდერულ სტერეოტიპებს ასე თუ ისე მაინც დაამარცხებენ. ჩემი ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა იყო, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ბევრი რამ გაიგეს ბავშვებმა გენდერულ საკითხებთან დაკავშირებით. ფიქრობ, ძალიან წარმატებულად წარიმართა ჩვენი პოლემიკა და ფიქრობ, რომ ეს რჩევები, რომლებიც ჩვენგან მიიღეს, აუცილებლად გამოადგებათ მომავალში და ცხოვრებაში. პრეზენტაციის დასრულების შემდეგ გენდერულ სტერეოტიპებზე დისკუსია გაიმართა. ჩვენ შევხვდით გენდერული კლუბის წევრებს და ძალიან დამაინტერესა ამ საკითხმა, რადგან ძალიან საინტერესო რამეები გვიამბეს და ბევრი ახალი რამე გავიგეთ. ძალიან საინტერესო იყო და ბევრი რამ გავიგე გენდერულ საკითხებთან დაკავშირებით. ჩაგუტარეს ძალიან საინტერესო ტრენინგი და გავიგეთ უამრავ საინტერესო ინფორმაცია გენდერულ თანასწორობაზე. ვფიქრობ, რომ ეს მიღებული ინფორმაცია ძალიან გამომადგება შემდეგშიც. პროექტს ერთად გენდერული თანასწორობისათვის არასამთავრობო ორგანიზაცია სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრი ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის NDI-ის მხარდაჭერით ახორციელებს.